ნახეთ მამამ რა მიყიდა. ამით ვიფრენ ხოლმე. მოდი ჩემთან საყვარელო. ძია ეზელ. შენც მოთამაშე ხარ. ჯან, როგორ ლაპარაკობ? რა მოხდა? მამამ ერთხელ ასე თქვა. მამა და ძია ეზელი მოთამაშეები არ არიან, კარტის თამაში ცუდია. დედა პატარა ხომ აღარ ვარ. ზოგჯერ ეჭვი მეპარება. რა მოხდა? არა, არაფერი. მოპატიეთ. ასე რომ გააკეთეთ. ერთი ადამიანი გამახსენდა. როგორც ჩანს, არ გიყვარდათ ის ადამიანი. არა, უბრალოდ მისი დავიწყება მინდა. მე მგავს? არა. მხოლოდ მოძრაობებით. ეს სულ სხვანაირი იყო. შეიძლება იწვიმოს. ისინი ფიქრობენ, რომ ჯობია შიგნით შევიდეთ. შენ ხომ არ ჭამ ხორცს? არა, მაგრამ რა კი ძამი კოალი მოამზადა, ამიტომ გადავწყვიტე გავსინჯო. კარგი, სახლში შევიდეთ. შიგნით უნდა შევიდეთ. მალე დასწრებს. აქ კარგია. მოდი დავრჩეთ.